ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგებს ითვლიან. ამჟამად გაწმენდითი სამუშაოები ხელვაჩაურში 7 ლოკაციაზე მიმდინარეობს. გუშინ მოსული უხვინალეკის გამო მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში მეწყრული პროცესები განვითარდა. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანაშემწის ინფორმაციით, ამ დროისთვის 100-მდე ზარი დაფიქსირდა. დღეს მეწყერსაშის ზონაში გეოლოგები და სპეციალისტები მუშაობენ. მობილიზებული არიან გამგებლის წარმომადგენლები. სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ოდენობა სპეციალისტები ითვლიან. ნუგზარაბაშიძის თქმით, ზარალის ოდენობა რამდენიმე ღეში გახდება ცნობილი, რის შემდეგაც დაიწყება მოსახლეობისთვის შესაბამისი დახმარების გაწევა. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში შექმნილია საგანგებო შტაბი, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. მოქმედებს ცხელი ხაზი 0800106. კომისია შექმნილი იყო, მუდმივ მოქმედი კომისიას. ეხლაც მიმდინარეობს ზარალის დათვლა, კომისია გასულია და ადგილზე შეისწავლის. დაახლოებით 100-მდე ზარი იყო შემოსული მუნიციპალიტეტში. 43 ადგილია დაზიანებული და შესაბამისად კომისია დაითვლის მიმდინარე კვირის ბოლომდე მორჩებას. ეხლა გაწმენდითი სამუშაოები მიდის ახალშენში, ერგეში, ახალი სოფელში, ზედაჭარნალში და შესაბამისად გაიხსნება ჩაკეტილი და ჩახერგილი გზა, სადაც იყო.